წინასაარჩევნო კამპანია ოფიციალურად გახსნილია, პარტიებმა უკვე დაიწყეს სამზადისი, ჩვენ გუშინ შემოგთავაზეთ რამდენიმე პარტიის წინასაარჩევნო მზადების პროცესი, ვნახოთ როგორ ემზადებიან არჩევნებისათვის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები. ბექა ქორჩილავა გვერდება ღია ეთერში. მოგესალმები ბექა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დავიწყებ იქიდან თუ უკვე რა არის ცნობილი. მაგალითად, დგება სიები უკვე ამ დროისათვის არის წარმოდგენილი მერობის კანდიდატები, მათ ნაწილს ჯერ კიდევ არ უმხელთ საზოგადოებას, როგორც ვიცი, თუმცა არიან ისეთები, ვის შესახებაც უკვე გავიგეთ. რა შეგიძლიათ გითხრათ, აი ვინ იქნებიან თუნდაც საარჩევნო სიებში წარმოდგენილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან და მერობის კანდიდატებს ვის გაგვიმხელთ? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სამზადისი რა თქმა უნდა დიდი ხანია უკვე დაწყებული გვაქვს და უკვე აქტიურ ფაზაში გადავედით. რაც შეეხება უცხოელ კანდიდატებს, ჩვენ გვაქვს ძალიან ღირსეული კანდიდატები, ის რამდენიმე ნომერი უკვე დასახელებულია. თუმცა კი დავიწყებდი იქიდან, რომ 2017 წელს ჩვენმა ნაციონალურმა მოძრაობამ დაიწყო რეფორმა, რომელიც წელსაც გაგრძელდება აუცილებლად. ეს რეფორმა მდგომარეობს შემდგომში, რომ გენდერული ბალანსი დაცული გვაქვს პირველ რიგში და პირველები ვიყავით, მათ შორის გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოში, ვისაც ყავდა პირველი სიის ნომერი ქალი კანდიდატი და ყოველი მომდევნო იყო ქალი. რაც შეეხება ამ ტენდენციას, წელსაც აუცილებლად ქალებით იქნება დაკომპლექტებული ჩვენი საარჩევნო სია და მეორე ნომერი ყავს ქალი და შემდგომი ნომერი იქნება აუცილებლად ქალი გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოში. როგორც ასევე მთელს ქვეყანაში ჩვენი გუნდი არის მთლიანად განახლებული ნაციონალური მოძრაობა, ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ მეც, ქალბატონი ანაც, რომელიც ის მეორე ნომერია და სხვა შემდგომი ჩვენი კანდიდატები, რომლებიც იქნებიან პარტიულ სიაში წარმოჩენილები, ყველანი ვართ განახლებული ნაციონალური მოძრაობის აქტიური წევრები და ღირსეული გუნდი ეყოლება NMS წარმოდგენილი საკრებულოში, რომელიც დაიცავს ჩვენი თითოეული მუნიციპალიტეტში მცხოვრები ადამიანის ინტერესებს. კამპანია დიდი ხანია დავიწყეთ, აქტიურ რეჟიმში ვართ გადასულები, პრაქტიკულად ყოველდღიურად გვიწევს და ყოველდღიურ რეჟიმში დავდივართ მოსახლეობასთან, ხვდებით მათ განწყობებს, მათ პრობლემებს ვისმენთ და მათ თითოეულ ადამიანს ვესაუბრებით და ვუხსნით, რამდენად მნიშვნელოვანია არჩევნები, რამდენად მნიშვნელოვანია პრაქტიკულად რეფერენდუმია ჩვენი ქვეყნისა, გსურს დასავლეთი, გსურს ჩვენი ქვეყანა თუ გსურს დაბრუნდეს ის ბნელეთი, რასაც გიზინა ივანიშვილი და მისი გუნდი ამ 9 წლიანი მმართველობის დროს თავაზობს და საბოლოო ჭაობისკენ მიაქანებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ბრძოლა ქართველი ხალხის წინააღმდეგ, რასაც გიზინა ივანიშვილი და თავისი ჯიბის პარტიის წარმომადგენლები, როგორც ცენტრალურ ხელისუფლებაში, ასევე ადგილობრივ დონეზე ახორციელებენ, დააბრუნონ ქვეყანაში დიქტატურა, დააბრუნონ რუსული მართლები ქვეყანაში, აუცილებლად დასრულდება და დასრულდება ქართველი ხალხის გამარჯვება. იმას, რასაც ჩვენ და ჩვენმა წინაპრებმა ერთხელ და სამუდამოდ უთხარით გვარი, ჩვენ არ გვსურს დავაბრუნოთ ქვეყანაში და არ გვსურს ბიძინა ივანიშვილი და მისი ჯიბის პარტიის წარმომადგენლები, მისი შვილები და მისი შთამომავლები მართავდნენ ქვეყანას და ჩვენი ქვეყანა გსურს დავაბრუნოთ იმ რელსებზე, რომელზეც იდგა 2012 წლამდე და იმ სწორი განვითარების კურსით დასავლური ღირებულებები, დასავლურ ორბიტაზე ერთხელ და სამუდამოდ უნდა დაბრუნდეს. სამწუხაროდ ძალიან მკივნეული საკითხია ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია რატომღაც ქართული ოცნებისთვის პრიორიტეტი არ არის და ამ თემამ მსოფლიო გაერთიანებებში და მსოფლიო ორგანიზაციებში უკვე უკანა პლანზე გადმოიწია ამ 9 წლიანი მმართველობის დროს. ეს სამწუხაროდ საქართველოს როგორც ასეთი აღარავის აღარ ახსოვს, ყოველთვის ახსოვს დასავლეთს უკრაინის კონფლიქტი, სხვადასხვა პრობლემები, მაგრამ რატომღაც ჩვენი ქვეყანა ეს ქართული ოცნების მიზანმიმართული, გაუაზრებელი და მე ვფიქრობ, დიახ, მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგია, რომ დღეს რუსეთს სამწუხაროდ არ აღიქვავს ქართული ოცნება საფრთხედ, არ აღიქვავს ოკუპანტად და სამწუხაროდ მე ვერ ვიხსენებ ამ მმართველობის პირობებში, რომ ჩამოსულიყო თუნდაც სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტი, ან პრემიერი გაეპროტესტებინათ, უცხო ქვეყნის პრეზიდენტი ჩამობრძანდა უკრაინის პრეზიდენტი ჩვენს ქვეყანაში, მან დაგმო რუსული ოკუპაცია და სამწუხაროდ ჩვენი პრეზიდენტისგან არასდროს არ მოგვისმენია, არასდროს არ გამოუხატია ამ ადამიანს სოლიდარობა და აი ამ უნარობას
აი ამ უსუსურობას რასაც ხედავთ ამ 9 წლიანი მმართველობის დროს, ამ ბიზინა ივანიშვილის პირადი ახლობლებისგან და პრემიერებს გულისხმობ და მასთან დაახლოებული ადამიანებისგან ამ არასწორ პოლიტიკის შედეგს, რასაც ვიმკით ჩვენ იმ შეცდომებს, რომელიც პანდემიის პირობებში ქართულმა ოცნებამ დაუწყო და პრაქტიკულად ჩამოინგრა და ჩამოიშალა ისედაც ჩამოქცევის ზღვარზე მყოფი ჯანდაცვის სისტემა, პრაქტიკულად ქვეყანას სჭირდება მყისიერი და სწრაფი განახლება ყველა დონეზე. მნიშვნელოვანია ინსტიტუტების ხელახალი მშენებლობა დაიწყოს, რადგან ქართულმა ოცნებამ პრაქტიკულად ყველაფერი მოშალა, ყველაფერი ჩამოანგრია და ჩამოაქცია, რაც 9 წლიანი მმართველობის დროს ნაციონალურმა მოძრაობამ და წინა ხელისუფლებამ შექმნა. ის კარგი, ის მონაპოვარი, რაც მნიშვნელოვანი იყო, ის პროექტები, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის ღირებული იყო, სამწუხაროდ ყველაფერი გააუქმა და გააჩერა. დღეს ქვეყანა არის პარალიზებული, დღეს ქვეყანას ცდილობენ დააბრუნონ სიბნელეში, რასაც რუსიფიზაცია ქვია და პრაქტიკულად ოკუპაცია, ბორდერიზაცია, ანუ დაივიწყა ჩვენმა სახელმწიფომ, დაივიწყა ქართველმა სახელმწიფოს წარმომადგენლებმა, ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენლებმა და არა სახელმწიფოს წარმომადგენლებმა დაივიწყეს ჩვენი მოსახლეობა, ავიწყდებათ მთავარი ხალხი და ბიძინა ივანიშვილის განცხადებებსაც თუ გავიხსენებ, ამ ადამიანმა პირიქით დიდი სიხარული და მზაობა გამოთქვა, რომ ჩვენ გადავამზადებო ჩვენს მოსახლეობასო და გავიყვანთო საზღვარგარეთო და აი ამ უსუსურობას ჩვენ არ გვსურს ჩვენი ქვეყნის შვილები უცხოეთში იყვნენ კილომეტრების იქით გადახვეწილი საერთო საბადებლის საშოვნელად. ჩვენ გვსურს ჩვენი ქვეყანაში დარჩნენ და ჩვენს ქვეყანას ემსახურონ განათლებული, კვალიფიციური, კომპეტენტური ადამიანები, რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობის დროს დაიბადნენ, გაიზარდნენ დასავლური ღირებულებები, გაიზარდნენ პატრიოტული სულისკვეთებით. აი ამ უსუსურობას აუცილებლად გაეცემა საკადრის პასუხი ოქტომბერში და იმ რეფერენდუმზე, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის, საკადრის პასუხს გავცემ, ერთად აუცილებლად მოვაშორებთ ბიძინა ივანიშვილს და მის დამხაშებს ხელისუფლებიდან. არ მივცემთ. ბექა, მერობის კანდიდატებზე გკითხეთ, რამდენიმე მათგანი უკვე გახდათ ცნობილი, შიდა ქართლში გულისხმობ ვინც იქნებოდა. თქვენ ვის დაგვიდასტურებთ, ვინ იქნება მერობის კანდიდატი გორის მუნიციპალიტეტში, უпрост ზუსტად კი შიდა ქართლში, ვინც არის უკვე ცნობილი, ესენი მაინც რომ გითხრათ და მათი შესაძლებლობების შესახებ რას გვპირდებიან ისინი გამარჯვების შემთხვევაში რომ გითხრათ და შემდეგ უკვე თქვენთან ექნება შეკითხვა ისევ თქვენს მუშაობასთან დაკავშირებით. რაც შეეხება მერობის კანდიდატებს, მინდა თქვენს მაყურებელს უთხრა, რომ ნაციონალურ მოძრაობას რა თქმა უნდა ეყოლება ღირსეული კანდიდატები, რომლის შესახებაც ფართო საზოგადოებას ახლო მომავალში ექნება საშუალება მოისმინონ მათი პროგრამა და უშუალოდ გაეცნონ თუ ვინ იქნება მერობის კანდიდატი და რას თავაზობს ეს ადამიანი ხალხს. მათი პროგრამა იქნება უშუალოდ ადამიანებზე მორგებული და არა დაწერილი როგორც ქართულ ოცნებას ჩვევია და სადღაც ოფისში დაიწერება ერთ ცენტრალურ ოფისში და ყველა მუნიციპალიტეტს არგებენ, ესეთი რაღაც არ იქნება. ეს იქნება გორელებზე განსაკუთრებით აქცენტი მაქვს გაკეთებული ჩვენს მუნიციპალიტეტზე მორგებული და ჩვენ ვიცით ის პრობლემები რაც აწუხებს ხალხს. ჩვენ პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში დავდივართ და დავდიოდით არჩევნების დასრულების შემდგომაც ჩვენს მოსახლეობასთან და კარგად ვიცით რა გამოწვევებით გასდეს მუნიციპალიტეტში, კარგად ვიცით რა პრობლემატიკა აქვს ჩვენს მოსახლეობას და აი ამ ყველაფერზე ჩვენი მერობის კანდიდატები უშუალოდ თვითონ ისაუბრებენ და თვითონ გასცემენ ყველა იმ კითხვას პასუხს, რაც მუნიციპალიტეტის მოსახლეობას აქვს და საკმაოდ ლეგიტიმური კითხვაა თუ რას თავაზობს მუნიციპალიტეტის მოსახლეობას ჩვენი მერობის კანდიდატი. უშუალოდ ვინ იქნება და რას თავაზობს საარჩევნო კამპანიის დროს და რა გეგმები აქვს ჩვენს მერობის კანდიდატს, ამაზე ახლო მომავალში იქნება ეცოდინება საზოგადოებას და ექნება შესაძლებლობა მოისმინონ. ასე რომ მოვლენებს ჯერ არ გავასწრებ წინ და უახლოეს პერიოდში იქნება ცნობილი ვინ იქნება ჩვენი მერობის კანდიდატი, მაგრამ კიდევ მეორე აუცილებლად გვყავს, აუცილებლად არა ჩვენ გვყავს ღირსეული მერობის კანდიდატი, რომელიც უკონკურენტოა და აუცილებლად დამაჯერებლად პირველივე ტურში დაამარცხებს ქართული ოცნების კანდიდატს და დაასრულებს იმ კოლაბორაციონიზმ რეჟიმს, რომელიც დღეს ბიძინა ივანიშვილმა მთელს ქვეყანას დააღწია და ადგილობრივ
მუნიციპალიტეტში, სადაც მოკალათებულები არიან გორის მერი და მისი მასთან დაახლოებული ადამიანები აუცილებლად შეიცვლებიან არჩევნების. თუმცა ერთი რამე მაინც რომ გავგვემხილოთ, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ საარჩევნო სიებში ან საკრებულოსთან დაკავშირებით ისაუბრეთ, რომ ყოველი მეორე არის ქალი. 4 შესაძლო მერობის კანდიდატიდან თუ არის რომელიმე ქალი, ესეც საინტერესო იქნება ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან თუ გვეყოლება ქალი კანდიდატი რეგიონში. მოვლენებს წინ არ გავასწრებ ამ შემთხვევაში უახლოეს პერიოდში გვექნება პრეზენტაცია, დავაინტრიგებ თქვენს მაყურებელს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ აუცილებლად გვეყოლება ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა დასახლებაში ღირსეული წარმომადგენელი და არც გორი იქნება გამონაკლისი, გორში გვეყოლება ღირსეული მერობის კანდიდატი, რომელიც ეკუთვნის გორელებს, რომელიც კარგად იცნობს როგორც გორში არსებულ პრობლემებს, ასევე გორის მუნიციპალიტეტის სოფლებში არსებულ პრობლემებს და ჩვენ არ გვეყოლება დანიშნული მერი, როგორც ყავს ქართულ ოცნებას, ჩვენ გვეყოლება მერი, რომელიც იქნება გორელების ინტერესების დამცველი და იზრუნებს მათზე 4 წლის განმავლობაში. დიახ, ბექა, თქვენ ხართ მოქმედი საკრებულოს დეპუტატი. არჩევნების თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ალბათობა იმისა, რომ გიხილავთ ისევ საკრებულოში არის საკმაოდ დიდი, ამიტომ რომ გითხრათ, აი ამ 4 წლის მანძილზე, რაც თქვენ იყავით საკრებულოს დეპუტატი, რისი გაკეთება შეძელით, როგორ შეცვალეთ ადგილობრივი მოსახლეობის ცხოვრება უკეთესობისაკენ, თუ გქონდათ ამისი საშუალება, რა გიშლიდათ თუნდაც ხელს იმაში, რომ უფრო წარმატებული ყოფილიყავით როგორც დეპუტატი და გაგეკეთებინათ იგივე თუნდაც თქვენი ამომრჩევლებისათვის თუ რიგითი მოქალაქეებისათვის ამ მუნიციპალიტეტის რაიმე სიკეთე და რას აპირებთ უკვე იმ შემთხვევაში რა დიდი ალბათობით ალბათ გიხილავთ ისევ საკრებულოში, აი რა იქნება თქვენი მომდევნო 4 წლის გეგმა. თუმცა ჯერ შევაფასოთ, აი თქვენ თუნდაც გარეშე თვალიდან დანახული საკუთარი თავი, როგორ იყავით საკრებულოს მოქმედი საკრებულოს დეპუტატი? სამწუხაროდ ქართული ოცნების პირობებში რაიმის განხორციელება, რაიმის სასიკეთო შექმნა წარმოუდგენელია. ქართული ოცნება არის ერთი ჭაობი, საიდანაც რომელიც არ აძლევს არავის საშუალებას იმისას, რომ გააკეთოს საქმე და გააკეთოს ის, რაც ჩვენს მოსახლეობას ჭირდება. უშუალოდ თუ როგორ და რა გავაკეთეთ მუნიციპალიტეტში, რა გავაკეთე მე პირადად მუნიციპალიტეტის მოსახლეობისთვის, ეს კარგი იქნება და მე მიზანშეწონილად მიმაჩნია, რომ შეაფასოს ხალხმა და ამომრჩეველმა და არჩევნებზე გამოჩნდება და დასტურდება, როგორ ვემსახურეთ ჩვენს მოქალაქეებს, თუმცა კი მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ძალიან ბევრი ინიციატივა ჰქონდა დაყენებული საკრებულოში, ძალიან ბევრი მათ შორის ინოვაციური ინიციატივებით მიმართეთ. იყო ბევრი ინიციატივა სტუდენტურ ტარიფთან დაკავშირებით, ასევე ინიციატივა ჰქონდა სოციალურად დაუცველი უსახკარო დარჩენილი ადამიანების ქირით უზრუნველყოფის საფასურთან დაკავშირებით, ასევე ჩვენი ინიციატივა იყო სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის, ომის ვეტერნებისთვის, პენსიონერებისთვის, იძულებით გადაადგილებული პირებისთვის, პედაგოგებისთვის სუბსიდირება მომხდარიყო ტრანსპორტთან დაკავშირებით და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ინიციატივა გქონდა, მათ შორის მნიშვნელოვანი ინიციატივაა ერთ-ერთი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ და ძალიან გულიმწყდება, რომ ქართული ოცნების პირობებში არ განხორციელდა, რომელიც არ იყო ფინანსურ სახსრებთან დაკავშირებული, ეს იყო უბრალოდ ქართული ოცნების პოლიტიკური ნება და ძალიან გულიმწყდება, რომ ზვიად გამსახურდია სახელი ქართულმა ოცნებამ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო და არ მიანიჭა. ზვიად გამსახურდია ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის სახალხო ლიდერი, პირველი საქართველოს დამოუკიდებელი პრეზიდენტი, სამწუხაროდ იმ ქართულმა ოცნებამ არ მიანიჭა უსახელო. ან მოვიდა უკვე გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით, ეს კომისიას უნდა განეხილა. ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, რადგან ინიციატივა იყო ჩვენი ფრაქციის ინიცირებული და სწორედ ამიტომ არ მოხდა სახელის მინიჭება, თუმცა კი მე არ მიგვის არც კოტე თავზარაშვილისგან და არც ხვებისგან, რომელიც კომუნისტური პარტიის აქტიური და გულმხილვარე მხარდამჭერები იყვნენ ეს ადამიანები და დანგრევის შემდგომ და კომუნისტური პარტიის დაშლის შემდგომ მოკალათდნენ სხვადასხვა, მათ ჩვევიათ ახლა პარტიიდან პარტიაში პულტირება და
მოგზაურობა მათთვის უცხო არ არის და სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან გული მწყდება, რომ ეს იყო ზეპარტიული საკითხი, ეს იყო ჩვენი შვილების თუ ჩვენი ბექა, რომ დავკონკრეტდეთ ეს თემა მართლა ძალიან მაინტერესებს. სახელდების კომისიამდე იყო ხო უკვე მისული ეს და იქიდან მოვიდა უარი თუ ყველა ის დოკუმენტაცია, რაც კი საჭირო იყო, მოვიძიეთ, გავარკვიეთ, დავაზუსტეთ და გაურკვეველი მიზეზებისა და გამო ლომჭაბუკის მიმდებარედ უსახელო სკვერს არ მიენიჭა ზვიად გამსახურდია სახელი. რაზეც ძალიან გული მწყდება, ეს არ იყო რომელიმე სახსრებთან დაკავშირებული, ან აქ უბრალოდ საჭირო იყო პოლიტიკური ნება, რომ მიენიჭებინათ სახელი და თუმცა კი მინდა მუნიციპალიტეტის თუმცა პასუხი მე როგორც ვიცი იყო ის რომ ლომჭაბუკის სკვერად არის ეს ადგილი წოდებული ხო თუ სწორად მახსოვს ეს ინიციატივა იქნება ხელისუფლების ოქტომბრის თვეში ხელისუფლების ცვლილების შემდგომ ეს ინიციატივა იქნება ერთ-ერთი პირველი ინიციატივა რომელიც განხორციელდება ქალაქ გორში და ლომჭაბუკის მიმდებარედ უსახელო სკვერს მიენიჭება ზვიად გამსახურდიას ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის და სახალხო ლიდერის სახელი, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავყოთ, რადგან ჩვენ დიდ პატივს ვცემთ და ვალდებულებიც ვართ, რომ პატივი ვცემთ ჩვენს ისტორიას, ჩვენს ისტორიულ ფიგურებს, ადამიანებს და მე პირადად ჩემი ინიციატივას მივიყვან ბოლომდე და აუცილებლად ეს არ არის ფინანსებთან დაკავშირებული კიდევ ერთხელ ვიმეორებ აქ არის უბრალოდ პოლიტიკური ნება ის რაც გვჭირდება და მნიშვნელოვანია ჩვენი შვილებისთვის და შემდგომი ჩვენი ქვეყნისთვის ასე რომ ქართულ ოცნებაში დღეს არის ძალიან დაძაბული ვითარება იმ მხრივ რომ იშლება ნელ-ნელა ქართული ოცნება რღვევა და უახლოეს პერიოდში ეს რღვევა დასრულდება ქართველი ხალხის გამარჯვებით. დიახ, ბექა, ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ, თუ როგორი იქნება პროგრამა სხვადასხვა პარტიისა წინასაარჩევნოდ. მათი პროგრამები, როგორც წესი, თქვენი ყველა პარტიის პროგრამა, როგორც წესი, ძალიან გავს ერთმანეთს, იმიტომ რომ იქ არის ჩადებული ხოლმე ის სიკეთეები, რომელსაც მოსახლეობა დიდი ხანი აილის. რა თქმა უნდა, მოსახლეობას ლეგიტიმური კითხვა უჩნდება, აქამდე სად იყავით ფორმით, თუმცა გასაგებია ოპოზიციის რესურსი, გასაგებია სახელმწიფო რესურსი და ასე შემდეგ. მაინტერესებს თქვენ აი ახლა გარდა იმისა, რაც დაუშვათ პროგრამებში აჩადებული თქვენ საარჩევნო პროგრამასაც, როდესაც წარგვიდგენთ ალბათ იქაც აღმოვაჩეთ მსგავს საკითხებს, უშუალოდ თვითმმართველობის პრობლემა. რა არის ახლა და იმ შემთხვევაში თუ თქვენ მოხვალთ დაუშვათ თვითმმართველობაში, რის შეცვლას აპირებთ პირველ რიგში? რა იქნება კარგი რომ შევცვალოთ? გასაგებია პროგრამები, მაგრამ გასაგებია ისიც რომ ნებისმიერი პროგრამა, რომელიც უნდა გავიდეს, უნდა მოაგვაროს ძლიერმა თვითმმართველობამ და აი როგორი უნდა იყოს ეს ძლიერი თვითმმართველობა? რა პრობლემები აქვს მას ახლა და რისი გამოსწორება შეიძლება? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ქართულმა ოცნებამ მიიღო ყველაზე სამარცხვინო გადაწყვეტილება, როცა ქალაქ გორს შეუწყვიტა თვითმმართველი ქალაქის სტატუსი და გორის მუნიციპალიტეტი გააერთიანა. ეს იყო უპრეცედენტო შეცდომა ჩვენი სამწუხაროდ ხელისუფლებისა, რადგან ძლიერი თვითმმართველობა მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. ასე რომ პირველ რიგში მინდა ვთქვა ის ფაქტი, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდგომ აუცილებლად მოხდება თვითმმართველობის გაძლიერება და ქალაქ გორს დაუბრუნდება თვითმმართველი ქალაქის სტატუსი, რადგან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქალაქისთვის და ზოგადად სახელმწიფოსთვის ძლიერი თვითმმართველობა არის მნიშვნელოვანი და უშუალოდ რა პროგრამა გვექნება და რა განხორციელდება ამაზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ არ გავასწრებ მოვლენებს და ამაზე ექნება საზოგადოებას საშუალება მოისმინოს ჩვენი პროგრამის შესახებ თუ რას ვთავაზობ მუნიციპალიტეტის მოსახლეობას, მაგრამ ეს არ იქნება როგორც წეღანთვი ყველა როგორც ქართულ ოცნებას ჩვევია რომ ერთი პროგრამა იწერება და ყველა მუნიციპალიტეტს არგებენ, ეს არ იქნება რა თქმა უნდა, ყველა იმ გამოწვევას ჩვენი პროგრამა უპასუხებს, რაც მუნიციპალიტეტში დგას და ჩვენ მოვდივართ
ხელისუფლების შესაცვლელად, იმიტომ რომ სურს ცვლილებები სურს უკეთესი მომავლის მისაღწევად. მე არ მსურს ჩემ ქვეყანაში ჩემ შვილებს ბიძინა ივანიშვილის და მისი ჯიბის წარმომადგენლები ურჩევდნენ საქმეებს და მე მსურს ვიცხოვრო ჩემ შვილებთან ერთად ისეთ ქვეყანაში, სადაც არ შემეშინდება ჩემი შვილების გარეთ გაშვების. არ შემეშინდება რომ ვიღაცა მას კრიმინალი მომიკლავს და მე მსურს პროგრესი, რის გამოც მნიშვნელოვანია შეიცვალოს, რისთვისაც მნიშვნელოვანია შეიცვალოს ხელისუფლება და ხელისუფლებას არ მართავდეს ერთი შუშის სასახლეში მოკალათებული ადამიანი. სამწუხაროდ დღეს ხელისუფლების სადავეები უჭირავს ბიძინა ივანიშვილს და არა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ხელისუფლებას. დიახ, ნებისმიერი ცვლილებისათვის აუცილებელია ობიექტური არჩევნები. ბოლო კითხვაც სწორედ ამ თემას ეხება, როგორია თქვენი წინასაარჩევნო მოლოდინი, როგორ ვითარებაში ჩაივლის არჩევნები, თუნდაც წინასაარჩევნო პროცესი, იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რომელ რეალობაშიც დღეს ჩვენ გვიწევს ცხოვრება და რა არის თქვენი შანსები, თუნდაც იგივე რას ელოდებით სახელმწიფო პარტიისათვის, რა მოლოდინებია თქვენი 53%-იანი ბარიერი, რომელიც იყო შარლ მიშელის ხელშეკრულებით გათვალისწინებული, იმ შემთხვევაში თუ ვერ გადალახავდა ხელისუფლება, ის იძულებული გახდებოდა, რომ ადამდელი არჩევნები დაენიშნა, ხელისუფლებამ ეს ამ ხელშეკრულების ანულირება მოახდინა და მან თქვა, რომ 53%-ის იმედიც კი აქვს. როგორია თქვენი მოლოდინი, როგორ ვითარებაში ჩაივლეს არჩევნები და საბოლოოდ დაახლოებით რას ელოდებით, როგორ მხარდაჭერას ელოდებით ამ ურჩევლებისაგან? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ქართული ოცნება პოლიტიკურად გაცამტვერებულია, გაკოტრდა, მას მხოლოდ და მხოლოდ პარტიული აქტივი შემორჩა, ვინც ყავს დასაქმებული სხვადასხვა სიტებში და აიტებში. რაც შეეხება ამ საუკუნის, ასე შეიძლება ითქვას, გადაგდებას შარლ მიშელის ხელშეკრულებას გულისხმობ, ქართულმა ოცნებამ დაითვალა, ჩაატარა კვლევები და რეალურად 53%-ზე ბევრად ნაკლებს იღებენ, ხოლო რაც შეეხება იმას, რომ 53%-ს აიღებენ, ეს უბრალოდ პრიმილის მომგვრელია. თუმცა კი მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ წინა არჩევნებზე, ბოლო არჩევნებზე, საპრეზიდენტო არჩევნებზე, მათ შორის საპარლამენტო არჩევნებზე, მიუხედავად გაყალბებისა, მიუხედავად დაშინებისა, მიუხედავად ამომრჩევლის იძულებისა და კარგად საზოგადოებამ კარგად ვიხილეთ, როგორ ისყიდიდნენ ადამიანებს, როგორ აშინებდნენ, აშანტაჟებდნენ კარტოფილზე და ხახვით მორბენალი ქართული ოცნების კოორდინატორები კარგად დავინახეთ, ასევე კარგად დავინახეთ საარჩევნო უბნებზე მუშაობნელო ელემენტები და ქართული ოცნების კოორდინატორები და პოლიციელებიც კი როგორ დააკნინა ქართულმა ოცნებამ და საარჩევნო უბანზე ხმების მობილიზებისთვის დააყენა. ეს ყველაფერი კარგად ვნახეთ, მაგრამ ამ ფონზე მიუხედავად ამ ფაქტებისა, ქართველმა ხალხმა ბიძინა ივანიშვილის სისხლიან რეჟიმს უთხრა უარი და არჩევნებზე ნახეთ თუ როგორ წარიმართა და მიუხედავად ამ დაშინებისა, ოპოზიციამ აჯობა ხელისუფლებას. ასე რომ ეს არჩევნები არ იქნება განსხვავებული პირიქით ყოველდღიურად როგორც მუნიციპალიტეტში, ასევე მთელს ქვეყანაში ძვირდება ცხოვრება, უკიდურესად გაუსაძლისი ხდება ქვეყანაში არსებობა, რაზეც ქართული ოცნება პრაქტიკულად არ რეაგირებს, მეტიც მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო ვერტიკალი ემსახურება მათთან დაახლოებულ ადამიანებს. ბიძინა ივანიშვილს გონია, რომ სახელმწიფო ეს არის ის და მისი ახლობლები და ნათესავები, რატომღაც ავიწყდებათ ხალხი, ავიწყდებათ მთავარი ჩვენი მოსახლეობა. აი ამ ყველაფერს საკადრისი პასუხი გაეცემა, თუმცა კი იქნება ეს არჩევნები ძალიან მძიმე, რადგან ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი ემზადება ძალადობრივი ფაქტებისთვის, კარგად ვიხილეთ ცოტა ხნის წინ, როგორი აგრესია განხორციელდა და ეს იყო სამაგალითო დასჯა მედია საშუალებებისა, ეს იყო დასჯა იმ ადამიანებისა, ვინც არ ემონება ბიძინა ივანიშვილს და არ არის გარიგებაში მათთან და ამით სადეს ძალის დემონსტრირება და ამით სადეს დაენახოდინათ საზოგადოებისთვის თუ როგორ ჯის ივანიშვილი განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებს თავისუფალ აზრს. თუმცა კი ეს ყველაფერი ძალიან მალე დასრულდება და დასრულდება აუცილებლად ქართველი ხალხის გამარჯვებით.
ჩვენ კარგად ვიხილეთ დაშინების, შანტაჟის, მოგთამვის ფონზე თუ როგორ ქართველი ხალხის ერთობამ, როგორ აჯობა ოლიგარქს და ეს ერთობა გაგრძელდება და ასობით ათასი ადამიანი და ასობით ათასი ამომრჩეველი შემოემატება გაერთიანებულ ოპოზიციას და დაასრულებს ბიძინა ივანიშვილის პარტიის ქართულ პოლიტიკურ სპექტრზე. ჩვენ გსურს დასავლეთი, ჩვენ გსურს ევროპა, ჩვენ გსურს დასავლური ღირებულებები და არ გსურს ოკუპანტი, არ გსურს რუსი ძმა, ერთმორწმუნე ბჭყალებში ძმა, რომელიც მუდმივად ჩაგვის, რომელიც მუდმივად იტაცებს საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორიებიდან ჩვენს მოსახლეობას და ის მცოცავი ოკუპაცია და ბორდერიზაცია, ის უსუსურობა, რომელსაც ქართული ოცნება ახორციელებს, ოქტომბერში აუცილებლად დასრულდება და ქართველი ხალხი აუცილებლად გაიმარჯვებს. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ მიღებდი გადაცემაში მონაწილეობას ბექა. წარმატებებს გისურვებთ და დაგემშვიდობებით.